გონიოს მოსახლეობას ახალი აკრძალვა დაუწესეს ადგილობრივმა პოლიციამ დაბის მცხოვრებლებს სანაპიროზე შეზლონგების გაქირავება აუკრძალა. საქმიანობა, რომელიც კანონით დაშვებულია ადგილობრივების შემოსავლის მნიშვნელოვანი წყარო იყო. მოსახლეობის მიერ დადასტურებული ინფორმაციის არ სჯერა ბათუმის მერიის აიპი სამსახურის ხელმძღვანელს. ეთერ მაჭუტაძე პირობასდებს, რომ საკითხს აუცილებლად შეისწავლის და გაარკვევს, ვინ აკრძალა კანონით დაშვებული საქმიანობა. მარტო პრეს სამსახურს მოგცემთ კომენტარს პრეს სამსახურს. გასაგებია, მაგრამ თქვენ დოკუმენტი. განაჩენი თუ გაინტერესებს მოსახლეობას. ადამიანები ამბობენ, რომ ზეწოლა. არანაირი ზეწოლა არ არის, მიმართეთ პრეს ცენტრს. გვითხრეს, რომ ჩვენო პოლიცია დაგვემუქრავდა, ზეწოლა მოახდინა ჩვენზე. ადასტურებთ ამ ინფორმაციას თუ არა? არანაირი ზეწოლა არ ყოფილა, შეგიძლიათ მოსახლეობას კითხვა. შეზლონგებს ვაქირავებ პარკში, რომ ჩემი ლოკმაპური მქონდეს და სახი რაღაც ავიტანო სამ შეზლონგებს ვაქირავებ შუა დღემდე სამლარად და პოლიცია მეუბნება რომ ადექი აიტანიო და აღარ იმუშაო. რატომ მიზეზი რა გითხრა? რომ გაყიდულია ეს გაგიგიო. გაყიდულია ეს ადგილიო და ადექიო. როგორ შეიძლება ახლა პოლიციამ უთხრას რომ შენ შეზლონგი არ დადეს? მე ეგ ვერ დაგიჯერებ ამას. პირიქით, სტავრობიდან არის რომ რა შეიძლება ხელი შეუწყოთ მოსახლეობას. იმით რომ ძალიან ბევრი თან ხაფთ გამოტანილი ბანკიდან, მე ახლა რასაც თავრობა მეუბნება, იმას ის მიმაქვს ხალხთან. მე ამას ვერ დავიჯერებ, ჩემო კარგო.